მეკარეობა ჩემთვის პირველ რიგში არის პასუხისმგებლობა და ეს ყველაფერი ძალიან მეხმარება შემდეგ ცხოვრებაშიც. არ გაქვს შეცდომის უფლება, რადგან არ უნდა დაკარგო კონცენტრაცია ბურთზე და ზოგადად თამაშზე. კარიერის ამ ეტაპზე ალბათ უფრო მემატა თავდაჯერებულობა, უფრო თამამი გავხდი. და ეს ყველაფერი ეს არის ალბათ ის თვისებები, რაც მეკარეს ჭირდება. ჩემი აზრით არა მარტო მე, ყველა სპორტსმენმა უნდა იფიქროს კარიერის შემდეგ თუ რას გააკეთებს. არქის ინვესტორი გავხდი და გრანდ ავენიუ არქისგან. ჩემი პირველი ინვესტიციაა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და ეს ნაბიჯი ჩემთვის. დიდი მადლობა ილიას და ზაზას, რომ მომცეს ეს შესაძლებლობა, რომ გამეკეთებია ჩემი ინვესტიცია არქისში, ვინც შემოგვიერთება მომავალში, ყველა იამაყებს ამ პროექტით. ლაივში ვიყავი მეც, ვყურებდი პრეზენტაციას და მართლაც მაგარი შედეგია, 600-ზე მეტი ბინა გაიყიდა. ძალიან დიდი პროექტია და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ წარმატებას მივაღწევთ ერთად. შიგნით პროექტში არის ყველაფერი, სატრენაჟერო დარბაზები, რეკრეაციული სივრცეები და ყველაფერი, რაც ადამიანს სჭირდება, რომ იცხოვროს კარგად, ჯანსაღად და მომავალ არქელებს მიმართავდი, რომ ამ პროექტზე კარგს თბილისში ვერ ნახავენ, თუ ვინმე ფიქრობს ბინის შეძენას, ნამდვილად იამაყებენ თუ შემოუერთდებიან არქის ოჯახს.